მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taro sarxis tumrebo, taro sarxis gamomtserebo. Თქვენი ყოფები taro sarxse, რომელზედაც მიმდინარეობს taros გაშლა. Ასეთ თემაზე 10 დღის პროგნოზი. Ნახოთ აბა, მომდენო 10 დღე რითი იქნება აღსანიშნავი თქვენს ცხოვრებაში. Riti იქნება აღსანიშნავი თქვენ ცხოვრებაში. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი არხის და არ გამოგეპაროთ აი ეს ასეთი საჯარო ვიდეო საჯარო გაშლები. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. Ესე იგი 10 დღის პროგნოზი ნახოთ აბა. Ჯერ მოდით შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს. Როგორი energetica იქნება მომდევნო 10 დღეში. Საინტერესოა, როგორი ენერგიები იმოძრავებენ 10 დღის მანძილზე ზოგადად. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. 10 დღის პროგნოზი. Ოშოძენ ტაროს ვეკითხებით ენერგოინფორმაციულ ველზე, როგორი ველი იქნება ამ 10 დღის მანძილზე. Შევხედოთ. Თქვენი ახლანდელი განცდები ჩანს და იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Მაგრამ მოდით ასე შევხედოთ სიტუაციას. Წარსულში, წარსულში რატომ ხართ ჩარჩენილი? Წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ თქვენ. Თქვენს წინ არის რაღაც პერსპექტივა, ძალიან კარგი პერსპექტივა გაქვთ, ნახეთ, ძალიან კარგი პერსპექტივა გაქვთ. Რატომ ხართ ჩაფხაუჭებული წარსულზე? წარსულზე ფიქრები არაფერში არ გამოგადგებათ. Შეიძლება გამოცდილება გამოიყენოთ, მაგრამ წარსულზე ფიქრები ეს არაფრის მომცემი არ არის. Უნდა იფიქროთ მხოლოდ მომავალზე. Და იმ გამოცდილებების გამოყენებით უნდა განვლოთ ის ნაბიჯები მომავალში, რომელი გამოცდილებებით თქვენ გაიარეთ წარსულში. Აი ამითი არის კარგი წარსული. Როგორც აი გაკვეთილი, აი ესე. გაკვეთილს რომ გაივლის ადამიანი. 10 დღის პერსპექტივა. ეს 10 დღე რაღაცას დაგანახებთ. რაღაცა სიახლეების პერიოდი იქნება. კარგი სიახლეების, მინდა გითხრათ, კარგი სიახლეების, რაღაცა ბედნიერი სიახლეების პერიოდი იქნება თქვენ ცხოვრებაში. 10 დღე. 10 დღე. 10 დღეში ჩანს თქვენი მდგომარეობა, სულიერი მდგომარეობა. Gaqt shansi rom gadadgat nabiji, magram ver bedavt. Arada es tkvenia, tkveni situatsia. Samqaro tkvens mkhares aris, shegizle tamamat imokmedot. Ase vtkvat mtsane gaqt antebuli, qelaperi kargat ikneba. Modit vnakhot ekhla. Shevekitkhot Taro Riders. Taro Riders shevekitkhot. 10 დღე, მომდევნო 10 დღე, რას მოგიტანთ? Რას მოგიტანთ მომდევნო 10 დღე? ეხლანდელი, თქვენი სიტუაცია არის ძალიან მღელვარე. Da, gindat rom raminare damtavrdes es situatsia, gairkves qvelaperi, imito ro gaurkvel mdgomareobashi khart. Khart gantsdebshi. Da fikrobt ro an ikit an aket. Aba vnakhot rogor gagzeldeba es situatsia. Problema problema chans mamakatsis mkhridan. Es mamakatsi aris ragatsi jiutat dgas tkventan mimartebashi, titkos gejibrebat, titkos tkven giqurebt, tkvens reaktsiebs akvirdeba. Dacă vă nahot, tkveni nabijebi, tkveni nabijebi, ai am situația și vă nahot, tkveni nabijebi, nahet ce mă cargo, tkven zlieri calbatoni, bzande, bitrogo, ce tkopa escașula, eheva calbatoni, ce mi-dori este informația, da, itzra, romel, upro calbatoni, stvis, aris, tkven hat calbatoni, romel, sat, mainz, na mainz, pirat, sagit, hepsi, arum, artleps.
magram am calbatonze ena treba siguaruli, ena treba kargi megobari mamakatsi, romelzedats romatanats mas unda isegi ai azrebis gatsla gamotsla fizikuri siakhla vera tomats ara siguaruli unda da mas ai es adardebs itsit ai rogorc khedat nokor moqenilia nakhet gor moqenilia მაგრამ სამაგიეროდ როგორც ბონუსის სახით სამყარო უგზავნის მას აი ეს რაღაცა გულის გადასაყოლებელ რაღაც ისეთი საჩუქრებს ფინანსების თვალსაზრისით. ფინანსურად ამ ქალბატონს კარგად აქვს საქმე აწყობილი. არაფერი არ უჭირს ყოველ შემთხვევაში ფინანსურად. და მშვენივრად აყოლებს კიდევაც გულს ამ ფინანსურ საკითხებს. აფავ ნახოთ ესე იგი 10 დღე, 10 დღეში როგორ ხედავთ ჩვენ ამ ქალბატონის ანუ შეიძლება თქვენც იყოთ ეს ქალბატონი, ვინც მიყურებთ, როგორ ხედავს ტარო ამ ქალბატონის ბედიღბალს პირად საკითხებში. ბედიღბალს პირად საკითხებში. როგორც ხედავთ, ნახეთ, როგორი მცირე კონფლიქტური სიტუაცია, რაღაცა გაუგებრობა, რაღაც გაურკვევლობა, მაგრამ აი სიტუაცია ითხოვს დიალოგის გზით გარკვევას. დიალოგის გზით ყველაფერი კარგად იქნება. აქ ჩანს ორი ადამიანის, ნუ ამ შემთხვევაში რამდენიმე არიან, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე. აქ ჩანს ორი ადამიანის ქიშპობა, ასე ვთქვათ, ჩუმი, არა მე და არა მე. არა ჩემი უნდა გავიდეს სიტყვა და არა ჩემი სიტყვა უნდა გავიდეს. გესმით, რაღაც ერთმანეთს ეჯიბრებით. აი ეს წვილი. აბა ვნახოთ შემდეგ მისი ნაბიჯები თქვენკენ ვნახოთ, აბა მისი ნაბიჯი. მისი ნაბიჯი თქვენკენ. თქვენ მის ცხოვრებაში ჩახართ როგორც საინტერესო, ჭკვიანი და სერიოზული ქალბატონი. ის გიყურებთ აი ასეთნაირად, როგორც სერიოზული, ჭკვიანი და საქმიანი ქალბატონი და სხვათაჯორის გაფასებთ. აბა ვნახოთ მისი ინტერესი. ხომ არ არის მისი ინტერესი ფინანსები, რამდენადაც თქვენ უფრო კარგად ფინანსური სფერო გამოგდით. აბა ვნახოთ, მისი ინტერესი ხომ არ არის ფინანსები. ჩემო კარგო, იცით რა არის? ახლა თუ აქვს მას ინტერესი ფინანსური, ცუდი არაფერი არ არის ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ ამ ფინანსურ ინტერესთან ერთად მას უნდიხართ თქვენც. მას უნდა თქვენთან დაოჯახება. აი ნახეთ, შეხედეთ, მას უნდა თქვენთან დაოჯახება. სერიოზული ურთიერთობა, სერიოზული ფიქრები, სერიოზული ინტერესი აკავშირებს თქვენთან. აბა შევხედოთ ახლა თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ. როგორი დამოკიდებულება გაქვთ თქვენ? თქვენ ამჯობინებთ მდუმარებას და ფიქრს. და იცით რა არის? ინტუიციის ხმას უგდებთ ყურს. რას გიკარნახებთ? შინაგანი ხმა, ინტუიცია, თქვენი ეგო. და სხვათაშორის კარგი ინტუიცია გაქვთ. აბა ვნახოთ, თქვენ აგრეთვე გაქვთ რაღაც ესეთი არჩევანს აკეთებთ, იცით, არჩევანს. დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ თქვენი შინაგანი ხმა, თქვენი ეგო. თქვენი ეგო, ნახეთ. თქვენ როგორც ვთქვი, სერიოზული ქალბატონი ხართ და არჩქარობთ არჩევანის გაკეთებაში, არჩქარობთ როგორც წესი, ესეთი ბუნება და ესეთი ხასიათი გაქვთ თქვენ. ეს ურთიერთობას საჭიროებს რაღაც თითქოს განახლებას, აღდგენას, რაღაც ახლებურად წარმართვას. უფრო საინტერესო რომ იყოს. მოკლედ რაღაც რეაბილიტაციას საჭიროებს ეს თქვენი ურთიერთობა. განახლება. ეხლა ამ ეტაპზე ჩანს თქვენი ურთიერთობა რაღაც ცოტა კონფლიქტური, შეიძლება ცოტა დაშორებულიც, რაღაც იცით როგორი, შეიძლება ერთად იყოთ, მაგრამ რაღაც წყალქვეშა დინებები არის თქვენ შორის, რაც თქვენ არ გამოგეპარებათ და რასაც თქვენ ამჩნევთ. და სხვათაშორის ეს გაინტერესებთ, რა არის, რას ნიშნავს ეს, რასაც თქვენ აი ესე იდუმალად ამჩნევთ ამ პიროვნებას. რა არის ეს? რა არის ეს? მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება თქვენ არ გიმხელთ თავის სერიოზულ დამოკიდებულებას თქვენს მიმართ. ისიც ის არის შემდგარი პიროვნება და იცით რა არის, თუ იტყვის რომ დავოჯახდეთ, მაშინ უნდა დავოჯახდეს კიდევაც, ხო? ეს ისეთი პიროვნება არა რომ გაისროლოს სიტყვები და თქვათ არ შეასრულოს. ფიქრობს ადამიანი, ფიქრობს.
და აგრეთვე ამაზე საუბარიც აქვს და ჰქონიათ თქვენთან მიმართებაში და ოჯახებასთან დაკავშირებით. ფინანსურად გამართული ოჯახი იქნებით ორივე. აქ ჩანს უძრავი ქონების შეძენა შემდგომ თქვენი დაოჯახების შემდეგ და ბევრი კარგი რამე. აი ეს აქ გადმოვდოთ პროგრამის შესადგენად, ბოლოს მოგაწოდებთ პროგრამას. ვნახოთ როგორ ხედავს ტარო თქვენს აი ამ ურთიერთობას, თქვენს წყვილს, როგორ ხედავს, როგორ მოსწონს ტაროს ეს თქვენი წყვილი. როგორ მოსწონს, რამდენად ბედი ხართ ერთმანეთის. აბა ვნახოთ, შევხედოთ. შევხედოთ, ეს არის შვიდიანის მონეტები. ადამიანი, რომელიც ეხლანდელი მდგომარეობა ამოვიდა ამ პიროვნების, რაღაცაზე გულის წყვეტა აქვს. მას გონია, რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა და აბა ვნახოთ, მას გონია, რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა და აი ეს რაც იყო თქვენ შორის, ეს ყველაფერი ფუჭი გონია. და ნახეთ, მონეტები, ძალიან ბევრი მონეტებია თქვენთან. ამ გაშლაში, ვისაც ეხება ახლა ეს, ძალიან ბევრი მონეტებია. თითქმის სულ ფინანსებია. ფინანსებზე საუბარი, რაღაც ფინანსებს მიყავს. ეს თქვენი ურთიერთობა, იცი, დაინტერესებაც კი ფინანსებისკენ უფრო არის. რა თქმა უნდა, თქვენც გაქვთ ღირსებები, მაგრამ ამ პიროვნებას თქვენ აინტერესებთ ფინანსურადაც. არ გამოვრიცხავ, რომ ესე იყოს. ნახეთ რა ამოვიდა. აი თქვენი ურთიერთობა ძალიან მოგწონთ ერთმანეთი მასაც და თქვენც მოგწონთ ის. თქვენი სული, ესე იგი, თქვენი აზრების, თქვენი სულის და გულის გაცვლა, გამოცვლა ხდება. აი ისე მოგწონთ ერთმანეთი, რომ მე ვერ გეტყვით, რომ ეს იყოს აი ისეთი სიყვარული, რომ თავგადაკლული, უფრო როგორ იცით, მატერიალური. აი მენტალურ დონეზე სულიერი სიყვარული ჯერ არ არის. ალბათ განვითარდება ესეც თანდათანობით, განვითარდება ეს ყველაფერი. ვნახოთ აბა პერსპექტივა, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. გენაცვალი მონეტების ცვენაა. ეს პიროვნება მოიაზრება როგორც ოჯახის მამა, შესანიშნავი მამაკაცი. თქვენნაირი ბედნიერი ქალი, ჩათვალეთ, რომ აი ძალიან იშვიათი იქნება. ეს პიროვნება რო გახდეს თქვენი მეუღლე, ოჯახის მამა, ოჯახის მეუღლე, შვილების მამა შესანიშნავი. ამ პიროვნებას არ უყვარს განზე გახედვა, ღალატი ცოლის, მან თუ ცოლი მოიყვანა, მორჩა, მის გვერდით იქნება. აი ესეთი პიროვნება გელოდებათ თქვენ ჩემო კარგო. ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს. აი პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ ბედნიერი ქალი იქნებით. ეხლა აქ მე მინდა პროგრამა წარმოგიდგინოთ თქვენ. აქ აი ეს შემიძლია და ნუ პრინციპში საკმარისია აი ეს სამი არკანი როგორც პროგრამა თქვენთვის. აი ნახეთ, კი ესეც რადომაც არა, ესეც იყოს. აი ნახეთ, ეს შედგა პროგრამა. დასკრინეთ, შეინახეთ და როცა დახედავთ ხო, გაგახსენდებათ, რომ ეს ჩვენი დღევანდელი საუბარი შედგა, ესე იგი, უახლოესი 10 დღის ინფორმაცია და არა მარტო 10 დღის, აი ეხლა, აი ამ 10 დღეში ჩაიყრება საფუძველი აი ამ მოვლენას, აი ამ სიტუაციას, რომელსაც ექნება გაგრძელება აი ასეთი უახლოეს მომავალში. ეს არის თქვენი პროგრამა. დასკრინეთ და შეინახეთ. მინდა მადლობა გითხრათ ჩემო კარგებო, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ, ვინც ახლა გამოიწერა ტაროს არხი, მათაც მადლობა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც მითითებული აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი. და ისედაც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343.
დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი, რომელიმე აპლიკაციაში, დაგირეკავთ ვიდეოზარით და გავშალოთ ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენ ამ შეკითხვებით იქნებით, თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.